სახელი თმამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა. ძირფასო ამაო, ძმებოდა დებო, დედებო, გილოცავთ დღევანდელ კვირა დღეს. დღეს წმინდა სახარებიდან ჩვენ წავიკითხეთ უფალ იესო ქრისტეს მიერ ორი ბრმის განკურნების შესახებ. აი ერთხელ ეს ორი ბრმა მოსდევდა იესო ქრისტეს. ისინი ხმამაღლა გაიძახოდნენ. შეგვიწყალენ ჩვენ იესო ძეო დავითისაო. მათ იცოდნენ იესო ქრისტეს ძალა და სამდათ მისი ყოველგვარი დაეჭვების გარეშე. ამიტომაც განუწყვეტლად სთხოვდნენ მას განკურნებას. უფალმა მათ უთხრა და თქვენ გწამთ რომ მე შემიძლია ამის გაკეთება? მათ მიუგეს, დიახ უფალო, გწამს. მაშინ იგი შეეხო მათ თვალებზე და უთხრა: თქვენი რწმენი სამებრ მოგეგოს თქვენ და აეხილა მათ თვალები. აი ესეთი სახარება წავიკითხეთ ჩვენ დღეს. გვეხება თუ არა ჩვენ ეს სახარება? ძირფასოდ მეუბნებოდებო, რა თქმა უნდა გვეხება. რითი გვეხება? რომ ჩვენც გავართ ამ ბრმებს ჩვენი სულიერი სიბრმავით. მაგრამ არა მხოლოდ ამით, არამედ გავართ ჩვენ მათ ჩვენი ფიზიკური და სულიერი უძლურებებით, რომლებიც მათსავით ტანჯავს ჩვენ და მათსავით ვევედრებით ჩვენ უფალს, რომ შეგვიმსუბუქოს ტანჯვები, განკურნოს და დაგვიბრუნოს სიცოცხლის სიხარული, რომელიც რატომღაც ჩვენ გძნობთ, რომ დაკარგული გვაქვს. მაგრამ ჩვენ აი ამ ორ ბრმას ამითი ვგავართ, მაგრამ რითი არ ვგავართ? არ ვგავართ იმ რწმენით და ერთგულებით ღვთისადმი, რომელიც მათ ჰქონდათ. მათი რწმენა და ერთგულება იყო უეჭველი. აი ასეთი რწმენა ჩვენ არ გვაქვს და შეიძლება ვკითხოთ ჩვენს თავს, ამიტომ ხომ არ არის სწორედ, რომ ხშირად რჩებით ხოლმე განუკურნებელნი? აი ყველანაირი ტანჯვის მიზეზი ჩვენი, ეს იქნება ცალკეული ადამიანის, თუ ყველას ერთად ესე გავიმეორე, რომ ყველანაირი ტანჯვის მიზეზი ჩვენი ტანჯვების მიზეზი ცალკეული ადამიანის, თუ ყველას ერთად გომარეობს იმაში, რომ ჩვენ ადვილად ვემორჩილებით, ადვილად ვემონებით ვნებებს. და ისინი ჩვენ შემდეგ გვაიძულებენ, რომ ჩავიდინოთ ცოდვები. ცოდვა იგივე ბოროტება. და ეს ყველაფერი ჩვენ შემდეგ გვართმევს სიხარულს, ნამდვილ სიხარულს, და ჩვენს გულებში აქრობს სინათლეს და სითბოს. აი თავიდან ადამიანს თავდაპირველად გონია, რომ ბნებების დაკმაყოფილება მის ცხოვრებას ავსებს. მაგრამ სინამდვილეში პირიქით არის. ამას მოსდევს სიცარიელე, განხიბლვა, სისასტიკე გულისა, გულქაობა, უგრძნობელობა და ადამიანი მისთვისვე შეუმჩნევლად იქცევა აი ესეთ სულიერად გაციებულ, გაზარმაცებულ, ცარიელ და მხოლოდ თავის მოყვარულ ადამიანად. და მაშასადამე, როდესაც ჩვენ ამ ვნებებს ვემონებით, ჩვენ ვასახიჩრებთ ჩვენს ცხოვრებას. მაგრამ ღვთის წყალობით
უნდა ვიცოდეთ ჩვენ რომ ვნებების დამარცხება და მათგან განთავისუფლება შესაძლებელია. ყოველ ადამიანს შეუძლია შეიცვალოს, განიწმინდოს და განათლდეს. იმავე ძალით და მადლით ვირფასო ძმებო და დებო, რა ძალით და მადლითაც განიკურნა აი დღევანდელი ორი ბრმა ადამიანი. ეს არის ძალა და მადლი ღვთისა, რომელიც ეძლევა ყველას მის მაძიებელს. თქვენ იცით ეკლესიის სწავლება, რომ აი ამ ღვთის ძალით და მადლით და ენერგიით, ამის მეშვეობით ადამიანი ხდება საღვთო ბუნების, ღვთაების თანაზიარი. მაგრამ ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენ მთელი ჩვენი გულით, გონებით, მთელი არსებით ვესწრაფოთ ამას, ივისწრაფოდეთ აი ამ მადლის მოხვეჭისკენ და დაუღალავად ვეძიოთ ეს მადლი, რომ ვიყოთ ღმერთში, ვიყოთ ღმერთთან და რომ არ წაგვერთვას ეს ჭეშმარიტი სიხარული. და აი ამიტომ ცოდვაში ჩავარდილმა ადამიანმა არასდროს გული არ უნდა გაიტეხოს, სასო არ უნდა წარიკვეთოს და არ უნდა გვეგონოს ჩვენ, რომ აი ცოდვისგან და ბოროტებისგან გამოწვეული სიბნელე და ის ტანჯვები, რაც ამას მოსდევს, ეს არის გარდაუვალი ხვედრი ჩვენი. ასე არ არის. იმიტომ რომ უფალი ბრძანებს, ვის მივაპყროთ მზერას, ხოლოთ დაბალს და ჩემი სიტყვების მოშიშს. ასევე მოციქულები გვასწავლიან ჩვენ, რომ შეიმოსეთ სიმდაბლე, რამე თუ ღმერთი ამპარტავანთა შემუსრავს, ხოლო დაბალთა მოსის მადლი. ამრიგად აი თუ ჩვენ გვექნება ეს სიმდაბლე, ჩვენ აუცილებლად ვიგრძნობთ აი ამ ძალის და მადლის მაკურნებელ, გამანათლებელ, გამწმენდელ მოქმედებას და ეს მადლი ყოველთვის ჩვენთან იქნება, აუცილებლად განკურნავს ჩვენ სულიერი და ფიზიკური სნეულებებისგან. უფალი იესო ქრისტე ძალიან დიდი ხნის წინ დადიოდა ქალაქებში და სოფლებში, აი დღეს იყო ნათქვამი წმინდა სახარებაში, და კურნავდა ადამიანებში ყოველგვარ სნეულებებს. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ძვირფასო ძმებო და დებო, რომ უფალი იესო ქრისტე დღესაც კურნავს ყველა ადამიანს, ვინც მთელი გულით და ცოცხალი რწმენით მიეახლება მას. ამიტომ ვეცადოთ, რომ ვირწმუნოთ მისი, როგორც ირწმუნეს აი ამ ორმა უსინათლომ ირწმუნა და უერთგულოთ უფალს ჩვენი რწმენით, ჩვენი სიყვარულით და ვადიდებდეთ მის დიდაჩვენიერ და პატიოსან და საღვთო სახელს, ანა მამით და სული წმინდით ურთ. ამინ. ჩვენ თანარს მერთ.